მოგესალმებით, მეგობრებო, თავის სხვა ეთერში. დღეს ჩვენი სტუმარია ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის თავმჯდომარე ბატონი გოჩა ჯოჯოა, რომელიც ასევე გახდა საქართველოს პარლამენტის წევრი. შეიძლება საზოგადოებისთვის შედარებით ნაკლებად ცნობილია, მაგრამ საკმაოდ გამოცდილი და საკმაოდ ძლიერი პოლიტიკოსი გახლავთ. მოგესალმებით, ბატონო გოჩა. დიდი მადლობა, მადლობა შეხებისთვის. კარგით, ბატონო გოჩა, ეხა დღეისათვის კი ქონდა დაგეგმილი ეს ეთერი და ნამდვილად არ მეგონა თუ ესე სიტუაციების განვითარებაც ესე დაემთხვეოდა. სამწუხარო მიმართულებით ვითარდება უკრაინაში სიტუაცია და პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი შეფასება ამ საკითხთან დაკავშირებით. ჯერ რო ზოგადი შეფასება გავაკეთოთ და მერე დეტალურ კითხვებზე უკვე ცალკე გადავალ. ბატონო, ну პირველ რიგში გასაკვირველია ალბათ არა მარტო საქართველოს მოსახლეობა, რაც ახლა ჩვენ ვისაუბრებით, არამედ თემის ოფლიო ალბათ არის დიდი ემოციის ქვეშ, ხო, იმიტომ რომ ძალიან რთული სანახავია ომი. თუმეტეს იმათვის, ვისაც ეს ომი ნანახი აქვს და ჩვენს ქვეყანას ეს ომი ფაქტიურად ყოველ შემთხვევაში ახალგაზრდებს შეიძლება ნაკლებად ახსოვს, მაგრამ ჩვენ რამოდენიმე ჯერ აღვნიშნეს გავლილი და ის რაც ახლა უკრაინაში ხდება, ჩვენს გავიარეთ აფხაზეთის დროს, გავიარეთ მერე აგვისტოს ომის დროს. ანუ ძალიან რთული და ძნელად აღსაქმელია ეს ყველაფერი ემოციის გარეშე. ოღონდ ემოციამ პოზიციებთან ჩამოყალიბების დროს როცა პასუხისგებელი ხარ, მე ვლაპარაკობ იმ ადამიანებზე, რომლებიც პასუხისგებლები არიან, რაც აქვთ პოლიტიკური პასუხისგებლობა, თუმცა ნებისმიერ ადამიანს ალბათ ამ შემთხვევაში შეფასებების დროს ემოცია არ არის ხოლმე კარგი მეგობარი, კარგი მრჩეველი. ხო, გასაგებია, რომ შემაკავებელი ვერ იყო რუსეთისათვის აქამდე მიღებული ის ზომები, ზომებსაც დიდი იმედი ჰქონდა საზოგადოებას, რომ ეს იყო დასავლეთის სასუკად მიმართვა, ეს იყო სიტუაცია საერთოდაც იყო, რომ რუსეთი არ გადადგავდა ასეთ ნაბიჯს. ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრისთვის თეორიულად ყველანი მიშვებდით, მაგრამ გამოცხადების მერე, როცა მან გამოაცხადა ორი რესპუბლიკა სუვერენულ სახელმწიფო გამოაცხადა, აი ამის მერე ვთქვათ ფართომასშტაბიან ომს და კიევზე ასე ვთქვათ შეტევას, ხო, ყოველ შემთხვევაში ალბათ ნაკლებად იყო მოსალოდნელი და აღფიქრობით, მაგრამ ეთყობა რუსეთმა გადაწყვიტა, რომ საბოლოო ჯამში მაქსიმუმი გააკეთოს და დასავლეთს დაანახოს, რომ მას არა მარტო შანტაჟისთვის, ასე ვთქვათ, შანტაჟის ზენა კი არ იყო ის, რასაც ამბობდა და ლაპარაკობდა, არამედ ის რეალობაში მოიყვანს იმ თავის დანაპირებს და თუმცა იქვე ამბობს, რომ მზად არის დიპლომატიური ლაპარაკისთვის, რაც ტოვებს იმის იმედს, რომ ჯერ კიდევ შანსი იმისი, რომ ფართომასშტაბიან სისხლისღვრაში არ გადავიდეს ეს ყველაფერი არის და ალბათ მოლაპარაკების არეალი ჯერ კიდევ არსებობს, დიპლომატიური არხები ალბათ კიდევ უფრო მეტად ფიქრობ რომ ასამუშავებელია, იმიტომ რომ ის რასაც დღესდღეობით ჩვენ გვესმის, ხო, და სანქციებზეა საუბარი, და გავითვალისწინოთ ის, რომ ეს სანქციები დემოკრატიული, კლასიკური დემოკრატიის ქვეყნებში მართლაც მუშაობს, იმიტომ რომ ხელისუფლებები იქ არჩევითია და განწყობა მოსახლეობისა ახდენს გავლენას ხელისუფლების პატარჩევაზე. აქედან გამომდინარე ხელისუფლებები ამას ითვალისწინებენ. მაგრამ ჩვენ გვაქვს სულიად სხვა ტიპის, ხო, კლასიკური დემოკრატიას თავი დავალებოთ, კონსერვატორიში ავტორიტარული ქვეყანაა, რომელსაც კლასიკურ დემოკრატიასთან შედარებით, თუმცა იმ სხვა ქვეყანასთან შედარებით შეიძლება სხვა განსხვავებული, ასე ვთქვათ, მოდელია. რეალურად ამ მოდელში და თან გვაჩვენა ეს რუსეთის ისტორია, კი დაზიანდება ქვეყანა, მაგრამ ხელისუფლება არ ზიანდება. ერიკით ხელისუფლება ამ დროს მაქსიმალურად იყენებს ხოლმე ასეთ სიტუაციას, რომ გარეთან მტერთან კრავს მთლიანად თავის ასე ვთქვათ მოსახლეობას, თავის მოქალაქეებს და ძალიან ნაკლებად მოსალოდნელია ის, რომ თქვა სანქციებმა უარყოფითად იმოქმედოს ხელისუფლებაზე და სანქციები აღმოჩნდეს შემაკავებელი ფაქტორი თქვათ იმ დიდი ძალისა, რომელსაც უკვე როგორც თვითონვე აღნიშნავს, აი საქართველოს ბოლო გამოსვლაში მან თქვა 2014 წელი ეს იყო ხირიმი და 2015 წელი ეს იყო სირია, ხო? და მით უმეტეს, როცა ავღანეთის წარუმატებელი ოპერაციის მერე
ამერიკის შეერთებული შტატებმა და დასავლეთმა ფაქტიურად წააგო იქ ავღანეთში, ამის მერე გასაკვირველია ალბათ ვფიქრობ რომ როგორც დასავლეთს თვითონ უკრაინასაც ალბათ უნდა ეფიქრა პრაგმატულად თუ ვისი გამკეთებელი იყო რა ძალა ქონდა რუსეთს და აი რეალურად ახლა ჩვენ ვხედავთ იმას რომ შეიძლება ითქვას მესამე მსოფლიო ომის ზღვარზე რას ყველაფერი ხო ნატო თავისი ძალების მობილიზაციას ახდენს თავის საზღვრებში და ამბობს რომ თარმა განაცხადა ეს დაიწყეს მობილიზაცია უკვე საღამოს კი კი ანუ ეს რას ნიშნავს უფრო თანო შოთა განაცხადს აკეთებს და ისინი იმისაც რომ ვინმეს რამე არ შეეშალოს არაფერს არ მოპირებს ჩარევას უბრალოდ ჩვენ ტერიტორიებს ვიცავთ ანუ დასაშვებად მიაჩნეთ რომ კიევის აღებაც კი მათთვის აი საზოგადოების ერთნაირს ჰქონდა ხო ეს განწყობა და ეხლაც არის ემოციურად ადამიანურად კიდევ ეს 2008 შიც იყო ეს განწყობა, მაგრამ ფაქტია რომ მსგავსი განწყობები არ მართლდება ხოლმე ხა 2008 ში ბევრად უფრო დიდი მოლოდინები იყო ამის და მე მგონია რომ ეხა უკვე ნაკლებად არის მაგის განწყობა რომ რომელსაც აქვს თქვათ ყოველ შემთხვევაში მოლოდინი იმისა რომ იცი რა დასავლეთი მოგვეხმარება და მეორე მხრივ ალბათ კიდევ ამბობ ეს არის ემოციური დამოკიდებულება როიცი რა ჩვენც ზათ ვართ ვიომეთ აი მეთუმეთეს ხო ჩვენ გნირები არ გვაკლია მაგრამ ეს გნირების სიმრავლე არ ნიშნავს იმას რომ ხშირ შემთხვევაში გნირები რაც უფრო ნაკლები ხავს ანუ ნაკლები ადამიანი ხდება იზოლებული რომ ასე ვთქვათ გნირობა ჩაიდინოს ხო ნიშნავს რომ სწორი პოლიტიკა პრაგმატული პოლიტიკა მიხდოს ასე იგი ისტორია ეს რატომღაც ადამიანები საერთოდ რატომღაც გუნიათ ეს რაღაც ცალკე საგანია და ეს უბრალოდ ცხოვრებაში არ უნდა გაითვალისწინო თუმცა მე თაობა ახალგაზრდებს რომელთაც მაგალითად ახლა უყურებდი ჩერნობილსაც კი თქვათ ხო რო ჩერნობილი რა არის ისიც არის ცენ ადამიანებმა და ახლა ასეთი ადამიანებისთვის თქვათ ემოციური დამოკიდებულებებით ხდება მათი პოზიციების ჩამოყალიბება და არა პასუხისგებლობებით თუ რა შეიძლება მოყვეს ყველაფერს ხო ამას აი შეიძლება ითქვას რომ დღევანდელ სიტუაციაში ხელისუფლებას რომელსაც შეიძლება ითქვას ორივე მხარე ერთდროულად ასე ვთქვათ უთხავს და ამბობს რომ ის არ მოქმედებს. ხო ერთ თავისი აქვს ასე ვთქვათ პრეტენზია, მე ვამბობ იმათ ვინც დასავლურია და იძახის რომ აი მაქსიმალურად ვთქვათ რაღაცა სამოქმედოა და მეორე მხარეს ვთქვათ ისინი ვინც ფიქრობენ რომ ისიც რუსეთთანაც რაღაცა უნდა დაალაგო და გააკეთო. სინამდვილეში ამ ხელისუფლებას რასაკვირველია დღეს კი არა, გუშინ წინ კიდე უფრო ადრე ხო უნდა დაეწყო აქტიური მოქმედებები და დღეს უნდა ყოფილიყო ცხელ ფაზაში ეს ეს უნდა ყოფილიყო რეალურად ჯერ კიდევ არის გასაკვირველია დრო იმიტომ რომ მეც ამფიქრობ იმას რომ ჯერ პერიოდი გვაქვს იმისი რომ ჩვენ გარკვეულწილად მაქსიმალურად ვეცადოთ ჩვენი უსაფრთხოების საქართველოს უსაფრთხოების მე ამ შემთხვევაში არამედ არ ჩათვალოს რომ ნაკლებად მადარდებს უკრაინა მაგრამ ემოციური გულში ჯიგის და ეცე რა დღეს უკრაინაში ჩვენი ბედი წდება და სლავა უკრაინე ეს არ შვებს საქმეს ეს კარგია ემოცია ერთმანეთის გამოხატვა რაღაცა გარკვეული პოზიციის მაგრამ ეს არ ხდება არ შემაკავებელი და ასეთი ემოციებით შეიძლება ომები დაიწყო მაგრამ ომების შეჩერება ემოციებით და ან პირი მოგება ხო ესეთი რამე იშვიათია ხოლმე ალბათ მაგაი მე ვფიქრობ დღესდღეობით ალბათ დღევანდელმა ხელისუფლებამ პირველი რიგი სამუშაო რაც არის ეს არის მაქსიმალურად და დაიწყოს ეს არ არის შორეულ სამეზობლოში პირველ რიგში აზერბაიჯანში ალბათ ჩასასვლელი მარტო კონსულტაციები და ხმა ითიშება რატომღაც რა მოლაპარაკებები იყო ოდესაც აზერბაიჯანმა ეს არის პირველი პრეცედენტი აღედგინა თავისი ტერიტორიული მთლიანობა კავკასიაში ხო და ოჩა ხმა ითიშება ხმა სამ რეგიონის ყველაზე ძლიერ სახელმწიფოებთან ეს არის რუსეთი, ირანი, თურქეთი, აი ამ კომბინაციაში მან მოახერხა რომ აღედგინა ტერიტორიული მთლიანობა, ის ახერხებს იმას რომ უსაფრთხოება მისი დაცულია და თან პირდაპირ უნდა უთხრათ კიდევაც ალბათ ისიც რომ ჩვენ მერე ბაქოდან ერევანში მივდივართ, იმიტომ რომ ასევე სტრატეგიული პარტნიორი და მეზობელია ჩვენი სომხეთი და ამ სამი სახელმწიფოს უსაფრთხოების გარანტიების ასე ვთქვათ და აკრეფა, ჩამოყალიბება და თან ხვდებით იმას რომ ხმა ხმა
ზღვის აუზი და შავი ზღვის აუზის ეს დერეფანი რომელიც აქ საქართველოს ხო უნდა მოხდეს მისი მოდერნიზირება ხდება რეალობაში ვხედავთ რომ იცვლება აქამდე არსებული ყველა საზღვარი იცვლება კომუნიკაციების ასე ვთქვათ რა მეთი ივლის ეს სატრანსპორტო კორიდორები აი ამ ყველაფერს უკვე ჭირდება ელემენტარულად იმისათვის რომ სახელმწიფო შევინარჩუნოთ აი ამას ჭირდება მუშაობა და დღეში ალბათ უნდა ქონოდა 2-3 შეხვედრა საგარეო საქმეთა მინისტრ, პრემიერ-მინისტრ უნდა ყოფილიყო ჩართული ამაში. აი ეს აქტივო აი ამ იმაში ჭდება, ხო? მე ვფიქრობ, პირველი მტერი არის სწორედ ჩვენ შიგნით ვეძებთ მოღალატეებს. ვიღაცას გონია მტერი მოსკოვშია, ვიღაცას გონია მტერი იმაშია, რა ქვია, ვაშინგტონში ან ბრიუსელში და სინამდვილეში მტერი აქ უნდა მოგძებნოთ, უნდა მოახდინოთ კონსოლიდაცია. ჩვენი დაპირისპირება ერთმანეთთან ყველაზე მეტად აწყობს ნებისმიერ მტერს. შიგნით მოღალატეების ძახილი, შიგნით ერთმანეთთან რომ მიუშვა, აი ალბათ ფორმები რო ჩააჩვა ამ დროებში რა ქვია დაპირისპირებულ ხარებს ალბათ ერთმანეთს პირდაპირ ისე რომ წელს არ დაჭირდება იქამდე მიყვანთ ქვეყანას შეერჩით რა ამიტომ ქვეყანას 2008-ში მილიარდ ნახევარზე მეტი იყო ლარში ანუ დაახლოებით 1 მილიარდი დოლარი იყო ბიუჯეტი ეს რაც ოფიციალურად ქონდა სამხედროებს და მზაობა მეტი დღეს ჩვენ არც ჯარი გვანდელ სიტუაციაში მარტო ისო ვიცი რა ჩვენ ახლა გევარ და მაგრები ვარ ქართველები აი იუნკერები ხო ხედავ როგორი იომეს რო იომეს იმ იუნკერებმა ეს გასათვალისწინებელი იმითა არის ადამიანების იმ დაღუპული ადამიანებისათვის ისინი ხო წვილა არ გაიუბნენ ჩვენ ვერღობ ჩვენ სახელმწიფოს და იგივე განწყობებით და იგივე იმითი რა ქვია შემართებით რომ ჩვენ ახლა შევაკვდებით ვინმეს ამ შემკვდომებიც კი არ არის ქვეყანაში ეს განწყობა არ არის ღმერთმა დაიფაროს ხო ის ნაწილი რომელიც კიდევ ამ არის ნაწილი რომელსაც ნაომარია და ის ნაწილი უფრო მეტად ბრთხილია იმიტომ რომ იცის რასთან აქვს აქ ფსევდო პატრიოტიზმია როდესაც ადამიანები თავიანთ ემოციას თქვათ პუტინის მიმართ გამოხატავენ გინებით ან ამბობენ რომ ჩვენ ახლა აგერ უკრაინას გვერდზე უდგევართ თან აქ საქართველოსში დგანან და ერთადერთი რაც შეგვიძლია სოლიდარობა გამოუცხადოთ ხო უკრაინელებს და უთხრათ რომ ომი უნდა შეწყდეს ეს არის პირველი რიგი სამოცანა ეს ნებისმიერ სოფლიოში სადაც არ უნდა ცხოვრობდე ადამიანი და მithumetes ჩვენ როცა ვიცით რომ აუცილებელია ომის შეწყვეტა მაგრამ რა გამოიწვევს ომის შეწყვეტა იმედი იმისა რომ დასავლეთის სამხედრო შეერაგებული ჩარევა მოხდება დამთავრებულია აგვისტოს პერიოდმაც დაგვანახა და უკრაინამაც დაგვანახა. ურთულეს სიტუაცია შეიძლება აღმოჩნდეს. აი ფაქტიურად იმაზე უფრო მეტი ხდება, ვიდრე თქვა აგვისტოს ომის დროს იყო თქვა ჩვენთან, ხო? კი, თბილისთან თითქმის ისინი, მაგრამ გეოგრაფიულად ახლო იყო და თითქმის შემოდიოდნენ და ფაქტურად აღარ გააკეთა მაშინ ეს იყო ალბათ დამსახურება ჩვენი დასავლელი პარტნიორებისაც ეს იყო დამსახურება თვითონ სახელმწიფომაც მაშინ პუტინმა არ ჩათვალა რომ საჭირო იყო თბილისის აღება და ნუ ალბათ ის გარემო რომელიც იყო თქვათ იგი ამერიკის შეერთებულ შტატებში არჩევნების თუ სადება მიდიოდა და ბატონო გოჩა დასავლეთის საკითხთან მინდა ეხა ერთი ჩაგეკითხოთ აი თქვენ რას ფიქრობთ აი ხა ეს მოდელი რაც ხშირად გაჟღერდა ხოლმე მათ შორის უკრაინის პრეზიდენტს საკმაოდ ხშირი შეხვედრები ჰქონდა პოლონეთის პრეზიდენტთან დუდასთან ბორის ჯონსონთან და ასე შემდგომ ანუ რეალურად უკვე ფაქტია რომ ევროპაში გარკვეული ქვეყნები ხვდებიან იმას რომ ნატომ ამოწურა თავისი შესაძლებლობები გარკვეული მიზეზებიდან გამომდინარე პირველ რიგში, იმიტომ რომ ფაქტობრივად არც ერთი პრეცედენტი არ არსებობს სოფლიოში, რომ ნატომ მაგალითად შეძლო კონფლიქტის ამოწურვა, ბაიდენი პირდაპირ აცხადებს, რომ რუსეთთან არაპირებს შეიარაღებულ კონფლიქტში ჩართვას და ნუ პრინციპში ამის იმედი მაინც და მაინც ბევრს არავის არ ქონდა, ნუ იარაღით მომარაგებას განაგრძობს უკრაინისას, მაგრამ აი ამ სიტუაციაში უკვე რეალურად ხო არ მომწიფდა ის სიტუაცია, რომ შეიძლება უსაფრთხოების თანაბოთ რო სისტემა უსაფრთხოების თავისთავად ითხოვს ცვლილებას. ხო, ან უკრაინამ, ბრიტანეთმა და პოლონეთმა აი რამდენად ფიქრობთ, რომ შეიძლება შექმნან ის ახალი სამხედრო გაერთიანება, რომელიც რეალურად აი ამ ასე რომ ვთქვათ, სამხედრო წონასწორობის საკითხს გადაწონის უკვე ევროპაში, იმიტომ რომ ეხა უკრაინა თავისთავად ისედაც საკმაოდ დიდი ქვეყანაა და ევროპაში ყველაზე დიდი ქვეყანაა. და რეალურად თუ ეს გაერთიანება შედგება, მე მგონია რომ ეს იქნება უკვე რუსეთისათვის დასასრული, თუ უკრაინა, პოლონეთი და ბრიტანეთი სამხედრო პოტენციალს გაერთიანებენ, იმიტომ რომ ეხა არავის არ აქვს იმის ილუზია, რომ
სიტყვაზე რუსეთს აიღებენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საკმაოდ ისეთ ზიანს მიიღებს შემოსაზღვრე რუსეთი, რომ 50 წელი ფეხზე ვეღარ დადგება. რეალურად უკეთ როგორი სიტუაციაშია. რასაკვირველია, ინგლისმა, რომელიც გასულია, აი ბრექსიტის მომენტი, გახსოვთ თქვენ, გასული არის ის ევროკავშირიდან, ფუნქციონალურად მას აჭირდება, აი აღმოსავლეთ ევროპას ფაქტიურად, რომელსაც ძველ ევროპასთან შედარებით განსხვავებული ეკონომიკა, განსხვავებული მდგომარეობა ამ ეკონომიკიდან გამომდინარე, გეოგრაფიული მდგომარეობა, ეს ყველაფერი გარკვეულ ძილად იმ საერთო ევროპულ ოჯახში აჩვენებს, რომ აი პოლონეთი ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულია გარჩენებზე, კიდევ თქვა შეიძლება ნაკლებად არის ესე, მაგრამ ალბათ არ ვიცი, მაგრამ რუმინეთი, უნგრეთი კიდე ცალკე მდგომარეობის არის, რა ქვია, შემთხვევა საერთოდ და სხვა ფორმატია ალბათ იგივე ევროპაში ურთიერთობების და საინტერესო იყო, რომ ურბანმა სწორედ რომ ეხლა შვენივრად მოახერხა გაზი, ესე იგი 40-ჯერ უფრო იაფათიც აიღო, ხო? თან წლებიც კი მოთხოვა, რომ იქნებ კიდე გავზარდოთ, ხო? ანუ რეალურად ყველა ცდილობს თავის ქვეყანას ასეთი დაძაბულობის დროს რაღაცა მეტი შემაწოს, მაგრამ აღმოსავლეთ ევროპაში აი სწორედ დიდი ბრიტანეთი ხდება ერთ-ერთი ალბათ წარმართველი ძალა, ყველაზე ასე ვთქვათ ძლიერი პოტენციალი, ძლიერი ეკონომიკით, მაგრამ აი აქ საუბარია იმაზეა, როგორც კი სადამდე შეიძლება თუ რუსეთთან მხოლოდ კონფრონტაცია იქნება და არ იქნება რაღაც გარკვეული მოლაპარაკებები. ჩანს რომ ის კი ამბობს ლავროვი რომ ზათმარტ კიდევ ერთხელ ვილაპარაკოთ, მაგრამ ეს იმას ნიშნავს რომ მისი ინტერესები რაღაც დონეზე გათვალისწინებული თუ არ იქნება, ხო ის ბოლომდე არის მზად იმისათვის რომ ხშირად დაახსენებს თქვათ იგივე ატომურ იარაღს, ხო ეს არ არის შეფუთვა, ხო? ამ ატომურ იარაღს ტაქტიკური გამოყენება ერთხელ უკვე ჩვენ თაობას არ უნახია, მაგრამ მეორე მსოფლიო ომის დასრულება ფაქტურად დამთავრდა იმ ატომური იარაღის გამოყენებით, ტაქტიკური ატომური იარაღის გამოყენებით, ხო? ანუ რეალურად რუსეთი ამბობს, რომ ეს მზად არის ასეთ თამაშის, ასე ვთქვათ, წესებზე წავიდეს, ხო? აქედან გამომდინარე, თან გვაჩვენებს, რომ ეს არ არის შანტაჟი, ხოლმე და ხოლმე. ის ამბობს, რომ ჩემთვის საცოცხლო მნიშვნელობისა. ამიტომ კონფიგურაცია არა ომი, არამედ შეიძლება, მე სწორედ ამას ვამბობ, შეიძლება რასაკვირველია, საქართველოსაც თავისი წვლილი იმაში უნდა შეიტანოს, რომ შეიძლება ჩვენ თვითონ თუ არ ვიზრუნებთ ჩვენს უსაფრთხოებაზე, ისე არავინ არ ეზრუნებს. აი რა უნდა მოვახერხოთ, ხო? საბერძნეთმა მაგალითად ჩანს ეს, რომ ევროპამაც და სწორედ იყო, ხო? ეხლა ბერძნული, რომაულ ბერძნული ცივილიზაცია დღეს რასაც ევროპა ქვია და მისი აყვანი დაიწყო საბერძნეთში, ხო? მათ საკმაოდ დიდი თანხები გაიღეს დეფოლტის დროს და გადაარჩინეს საბერძნეთის ეკონომიკა, იმიტომ რომ აი ეს რაღაც ისტორიული, კულტურული, ცივილიზაციური ვალი მოიხადეს. ეს არის ქრისტიანული ქვეყანა თელს ამ იმაში, რა ქვია, მუსულმანურ გარემოცვაში, მაგრამ თავისი ევროპული კულტურით, ხო? ანუ საბერძნეთის მსგავსად საქართველოს, რომელსაც უნდა კონდეს ინტერესები, რასაკვირველია, მე სამი ქვეყანა ჩამოუთვალე, რომელსაც აქვს ერთმანეთთან საოცრად დაპირისპირებული, იმიტომ რომ თურქეთი და ირანი, რომელიც ორივე ისლამური ქვეყანაა, მაგრამ შიიტები და სუნიტები არიან და ეს მათ ვერასდროს, ესე იგი, როგორც ზეთი და წყალი, ხო, მათ ინტერესები მოდიდგანვე მოდის და დღემდე ესე იქნება, ვერ გვარდება. აქ დამატებული რუსეთი, რომელსაც ასევე ცალკე თავისი ინტერესები აქვს და მათ ინტერესები ამ შემთხვევაში იკვეთება, აი ასეთ გარემოცვაში უნდა მოახერხო მე ეს, აი ძალიან ასე ვთქვათ პრიმიტიულად და მარტივად ვცდილობ, რომ წარმოვაჩინოთ ორი და დავამატოთ ამას დასავლეთი, უფრო დასავლეთში უკვე თუ ამერიკის შეერთებული შტატები მაგაიც შეგეთანხმებით. დღევანდელ სიტუაციაში ჩანს, რომ თვითონ აი აღმოსავლეთ ევროპის ინტერესიც და თქვათ იგივე დასავლეთისაც კი განსხვავებული. ანუ რავალპოლუსიანი ხდება სამყაროც, ამ რავალპოლუსიანში იქნება როგორც სამხედრო სტრატეგიული კავშირები, ასევე ეკონომიკური კავშირები და აი აქ უნდა მოვახერხოთ, რომ ჩვენ დასავლური ცივილიზაციის ქვეყანა ვართ. იმიტომ კი რომ დასავლეთთან ურთიერთობით რაღაცა მათგან აღიღეთ, არა, ჩვენ თვითონ ისტორიულად ჩამოვყალიბდით, განვითარების გზა იყო ჩვენი დასავლური. ანუ საუბარი არის სოციალურ სტრუქტურაზე. ჩვენს მსგავსად და ერთნაირი სტრუქტურები ქონდა დაახლოებით. საზოგადოებას ერთნაირად ყოფდით, სისტემას ერთნაირად, ფეოდალური პერიოდი ერთნაირად გავიარეთ, ხო? აქედან გამომდინარე, რასაკვირველია, ჩვენთვის ბუნებრივია, რომ დასავლეთთან ურთიერთობა უნდა ქონდეს, მაგრამ სხვისი ზიანის ხარჯზე ეს არ მოხერხდება.
ხო? აი ამას ამბობს პუტინიც, რომ ქვეყნის რეალურად ამიტომ ექნება მისთვისაც ძნელად იქნება ასე ვთქვა უკან წასაღები ეს ვთქვი, რომ ჩემი უსაფრთხოება შენს ხარჯზე არ უნდა იყოს, ხო? ახლა როცა ძლიერი ქვეყნები ამას ლაპარაკობენ, და შეიძლება თქვა, რომ როგორ მაშინ შენი უსაფრთხოება რუსეთის, როდესაც შემოდიხარ საქართველოში და მე მიგძალავ, რომ ნატოს ასე ვთქვა ჯარი დავაყენო აქ, ხო? მე ხო ჩემი უსაფრთხოება მინდა, რომ გამსაზღვრო. მაგრამ ის გეუბნება, რომ შენი უსაფრთხოება ჩემს ხარჯზე არ უნდა იყოს, ისევე როგორც შენი უსაფრთხოებაზეც გარკვეული წილად უნდა სავალდებულო გავუხადოთ. რითი? დასავლეთით, ჩავსო დასავლეთ ამას ვერ ახერხებს. მაშინ პარტნიორები მეტი უნდა იყოს, ხო, რომ ვისთანაც ერთად, როგორც მათვისაც საინტერესო უნდა იყოს. ის წინადადებები ეკონომიკაზე დგას ყველაფერი, ეკონომიკის გამოხდება ომები და ამ ეკონომიკის ერთ-ერთი წარმართველი არის ენერგომატარებლები და ამას ძალიან დიდი ხანია ლაპარაკობდნენ ექსპერტები, ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის მეორე ნახევრიდან, რომ აი მესამე მსოფლიო ომი ეს იქნება ენერგორესურსების გამო ომი, ხო? არ ჭირდებოდა ამას დიდი დათვლა, ხო? ჩანდა რომ აქეთკენ მიდიოდა. ამ ფაზაში ვარ ჩესული. ასეთ სიტუაციაში რეალურად ხელისუფლება ეხლა უნდა ცდილობდეს და სხვათაშორის ოპოზიციას, რამნიშვნელობა რომელი მხარეს ხარ, უნდა ცდილობდეს ერთ რამეს, საერთო ინტერესების დალაგებას. ერთი ჯოხის ორი ბოლოა, როდესაც ლაპარაკობთ, რომ ერთი მხარე პროდასალური ამბობს, რომ რუსეთისთვის ნატო იმიტომ არის ხელისშემშლელი, რომ მას არ აწყობს საქართველოს და უკრაინის ჩამოყალიბებული ძლიერი სახელმწიფოს არსებობა, იმიტომ რომ ეს უკვე საფრთხეს. და იმავდროულად მეორე, ასე ვთქვა, ჯოხის მეორე ბოლოზე არის, რომ სწორედ ის, რომ ნატოს შემოსვლა არის საბაბი იმისა, რომ რუსეთმა თავის ინტერესები დაიცვას და ამიტომ შემოდის ის, ასე ვთქვა, ამ ტერიტორიებზე და ცდილობს, რომ არ შემოიყვანოს. ანუ რეალობაში და უგავაღიზიანებთ ამიტომ ნატოს შემოსვლას. სინამდვილეს ეს ერთი ჯოხის ორი მხარეა. ერთი ბატონო გოჩა, აი ჩაგეკითხებით, ხა აი ხა თქვენ რა თქვით, აი ეს ნატოს მხრიდან რუსეთის გაღიზიანება, ხო? რეალურად დღესაც აი ძირითადი ქართული ოპოზიციის ნაწილი, ესე რომ ვთქვათ, ლიბერალური ოპოზიცია იძახის ამას, რომ აი სწორედ იმიტომ ისჯება უკრაინა, რომ მას სურდა ნატოში გაწევრიანება, მაგრამ რეალურად ჩვენ ხო ეხა ყველა ვიცით, რომ იმის შანსი, რომ უკრაინა ან თუნდაც საქართველოს ნატოში მიიღონ, ამის შანსი ძალიან მცირე იყო. მითუმეტეს იმ ფონზე, რომ უკვე რამოდენიმე წელია უკრაინას ტერიტორიული პრობლემები ჰქონდა, და ნატოს გენერალურ მდივანის პირდაპირ განცხადებაა, რომ ტერიტორიული პრობლემების მქონე ქვეყანას ნატო არ ღებულობს რეალურად. და აი თქვენ რამდენად გონიათ, რომ იქნება აი რაღაცა სხვა მიზნები გააჩნია რუსეთს? სხვა მიზეზები უკრაინაში შეჭრისთვის და აქვე დავამატება, აი თქვენი აზრით რამ შეიძლება ეხა გამოიწვიოს უკრაინა-რუსეთის კონფლიქტის უკვე დარეგულირება და მოლაპარაკებების მაგიდასთან გადასვლა თქვენის აზრით ბარე? ეგეც რო გითხრათ. რა საკურველია პირველ რიგში, მოდით ასე ვთქვათ, ეს სწორედ აი ლიბერალურთა ამბობს, რომ რუსეთი კი არ ჯის ნატოს გამო უკრაინას, არამედ ნატო უშლის ხელს თავისი მიზნების განხორციელებაში, რომ უკრაინა იყოს მისი სატელიტი ქვეყანა. ანუ პირიქით ატრიალებენ ხო ამას, მაგრამ მე გეთანხმებით იმაში, რომ მე მახსოვს, როდესაც კამათი გქონდა სწორედ ნატოს მომხრეებთან იმაზე, რომ თქვი ამბობს გერმანიის კანცლერი პირდაპირ ამბობს, ნატოს გენერალური მდივანი ამბობს, რომ საქართველოს შესვლა ნატოში ძალიან რთულია და ძალიან გრძელი გზაა გასავლელი. იმიტომ რომ ნატო ეს არის დემოკრატიული სახელმწიფოების ერთობა, სადაც მისი წესდებით ესე არ ხდება, რომ ერთმა მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან დიდია წილი, როგორც ფინანსური, ისე ადამიანური რესურსით, ტექნიკით, სამხედრო მონაწილეობით, ყველაფერი ფაქტიურად ალბათ ლომის წილია ამერიკის შეერთებული შტატებს, მაგრამ მიუხედავად ამისა, იქ არ ხდება ესე, რომ ერთ ქვეყანას ესე უნდა ანგარიშს უწევენ, მაგრამ ეს არ ხდება საკუთარი ქვეყნის ინტერესების ხარჯზე. ალბათ კარგად იციან, რომ მესამე მსოფლიო ომი ევროპის კონტინენტზე თუ კი წარიმართა, პირველი მსოფლიო ომის ნანახი ხო, მეორეც ნანახი აქვს და იმის არ იყოს, ეხლა არ იციან, პარიზიც, პარიზშიც ნამყოფები არიან ეს რუსები, ბერლინშიც ნამყოფები არიან ეს რუსები და აქედან გამომდინარე, მათ კარგად იციან, რომ მზაობა იმისა, რომ ვთქვათ, თუ ასეთი ომი მოხდა, ისინი მოგებულები გამოვლენ და
თან ეს მოგება უნდა გიღირდეს კიდევაც თუ საბჭოთა კავშირმა უმი მოიგო მაგრამ შეაწყვეტა იმდენი ხალხი რომ ეს თითქმის წაგების კონფასი იყო თან ასეთი ტიპის სახელმწიფო ეპოსთან ომი ძალიან რთულია ხო ევროპელებისთვის არის ნუ რაღაც გარკვეული მასი თავსდება ხოლმე ერთმანეთთან ისინი ადვილად კაპიტულაციასაც კი ადვილად აცხადებენ ხო მე ჩეხეთმა მაგალითად კაპიტულაცია და მე მესმის იმ პრემიერ მინისტრს რომელმაც თქვა რაღა დავანგრევი ნუ აბა და ჩააბარა ხო იმიტომ რამდენ ხანს იქნება ხო ეს ასე ვთქვათ მომხდური მტერი ბოლოს და ბოლოს წავა და ჩემს ასე ვთქვათ სულერს დავიღუნე ხო იმიტომ ასეთი რამე ბევრჯერ გაუვლიათ მათ ისინი ემოციურად კი არ უყურებენ საკმაოდ პრაგმატულები არიან ხო ევროპელები ჩვენ ევროპელებს უფრო მეტს ვთხოვთ იმაში რომ დაგვეხმარეთ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ მათი ასე ვთქვათ ის პრაგმატული დამოკიდებულებებიც ისინი იმდენს გვეხმარებიან რამდენსაც თულია საჭირო ხო იმაზე მეტს ისინი არ გააკეთებენ ასე უცხოვრიათ მათ ასე იქცევიან ისინი ასე აქვთ ერთმანეთანაც დამოკიდებულება აქედან გამომდინარე ჩვენ ეს უნდა გავსაზროთ სულ მოლოდინები არ უნდა შევიქმნათ ნატო 15 წლის წინ ვამბობდნენ რას ლაპარაკობ ნატოში შევდივარ თუ დღეს ისე უტიფრად გელაპარაკებიან რომ იცი რა აი ვაინც ჯობია აბარა კი არ კი ნატო შეიძლება არ იყოს მაგრამ ბიჭო რატო ატყილებდი მაშინ როგორც დღეს კიდე ვთქვა ემოციაზე ადამიანის აყოლება ადვილია მაგრამ პრაგმატულად პასუხისგებლობას იღებ აი აქ არის საუბარი იმაზე რომ როგორ მოგძებნოთ საერთო ენა საერთო ენა მოგძებნოთ იმაში რომ ამ პრობლემას რომელიც არის რანაირი ფორმა მოუძებნოთ ურთიერთობების ისე რომ ქვეყანა ნაკლებად დავაზარალოს აი ერთხელ იყო რომ აი ვისაო ბოკერია ამერიკელებს ელაპარაკება ბურჯანაძე ფაქტ რუსებს ერთი ადრიდან პერიოდს გეუბნები და რა ჯობია მაგას მე როგორ მაგიდასთან უნდა დავხდეთ და თქვა შენ რა ჩამოიტანე მოსკოვიდან და შენ რა ჩამოიტანე ვაშინგტონიდან ჩვენი ქვეყნის ჯობია რეალურად ხო ასე იქცევიან ევროპელები ასეთი დამოკიდებულები დააშენეს ის ქვეყანა ხო ჩვენთან არ ესმით ეხლა ეგ დღესაც კი, როდესაც პრაქტიკულად აი ხა ჩვენს ეკონომიკაზე უკვე სერიოზული პრობლემები მიდის, ანუ დოლარმა ისევ პატება დაიწყო უკრაინაზე საკმაოდ დიდად ვარ დამოკიდებული ჩვენ ეკონომიკურად დღესაც კი ხდება გააკეთა, ანუ ვინ რა არ გააკეთა და ის რომ რეალურად ერთად დაждენ და რაღაც აი მოიფიქროთ როგორც თქვენ თქვით წეღან რომ აი სომხეთში, აზერბაიჯანში, შეიძლება თურქეთში რაღაც ნაწილობრივ მოლაპარაკებების წარმოება რომ რაღაც აი აქ ერთიანი ცალკე კუთხე შეიქმნას ესე რომ ვთქვათ უსაფრთხოების არა როგორც სამხედრო ესე ვთქვათ შემტევი ორგანიზაცია კი არა არამედ უბრალოდ რაღაც ერთიანი უსაფრთხოების რაღაცა სივრცე შეიქმნას ამაზე რაღაც ნაკლებად მგონია რომ საქართველოს ვინმე ფიქრობს აი უყურებ რა ვთქვი ჩვენ უსაფრთხოებას რა ქმნის უსაფრთხოებას ქმნის ეკონომიკა უსაფრთხოებას ქმნის ეკონომიკური ფაქტორები და ეკონომიკური ინტერესები როგორ მოვახერხებთ ამ ინტერესების დაბლაგებას? როდესაც კერჩი ჯიხს იცემდა, იცი რა, აი ბაქო ჯეიხანი ეს ალტერნატივა გაუკეთე, ჯო რო გაუკეთე გასაგებია, ხო? და ამ ბაქო ჯეიხანს ჯერჯერობით არა მარტო ის რომ ვთქვათ, ვინც ამის მფლობელია, თურქეთის ინტერესშიც არის, ხო? ეს და აქედან გამომდინარე, რუსეთი ბევრ რაღაცაში ერიდება მასთან კონფლიქტს, ხო? ანუ შენ ისეთი რაღაცა უნდა გააკეთო, რომ მარტო ალტერნატივა კი არ იყოს მისთვის დამაზიანებელი. არამედ მისთვის სასარგებლოც რა არის ეს არის მოსაფიქრებელი. აქ არის სწორედ შენი ყველაზე დიდი კოზი. მე იმიტომ ვთქვი რომ აზერბაიჯანი და სომხეთი მოსკოვში ჩადიან და უკვე იქ ხელს აწერენ და მთელი რიგი ეკონომიკური პაკეტებია. რომელიც ცვლის საერთოდ კავკასიაში სიტუაციას და შენს ფუნქციასაც კი ცვლის. ხო, ანუ თუ მათ ბაქო ჯეიხანი იქნება ეს თუ თქვა იგივე ტრასა რომელიც გადიოდა ბაქოდან, ანუ კასპიის ზღვიდან ბათუმამდე თუ ფოთამდე ანუ რეალურად აკავშირებდი შავ ზღვას და ევროპას და აქეთკენ აზიას, ხო? აი ეს ფუნქცია მარტო შენზე აღარ გადის, იმიტომ კონფლიქტი დამთავრდა. ახალი კონფლიქტი დამთავრდა, შენ ახალი ვერსიები უნდა ეძებო იმისათვის, რომ შენს ორივე მეზობელსაც სარგებელი ქონდეს. და ამის გარდა, კიდევ ამბობ, ირანი, რომელიც კასპიის ზღვის ქვეყანაა ასევე, აქვს პირდაპირი კავშირი სომხეთთან. ხო, ანუ მეზობლები არიან. ჩვენ ირანთან პირდაპირი კავშირი არ გვაქვს სომხეთია შუაში. აზერბაიჯანის შემთხვევაში აზერბაიჯანელები უფრო მეტი ნაწილი თითქმის 1/3 ცხოვრობს ამ აზერბაიჯანში, თორე ეთნიკური აზერბაიჯანელები, შიიტი აზერბაიჯანელები ცხოვრობენ ირანში. ანუ მათი ინტერესებიც გადაბმულია მთელ რიგ საკითხებში ერთმანეთთან და ენობრივად, ანუ ეთნიკურად არიან თურქები.
ხო? ანუ ამიტომაც მოახერხა აზერბაიჯანმა, რომლის ეკონომიკა ჩვენი და სომხეთის ეკონომიკას ერთად აღებულ ჯობია. შეიარაღება ჩანს უკვე ორივეს ერთად აღებულზე მეტია, ხო? ანუ ეს არის მსხვილი უკვე კავკასიაში მოთამაშე, რომელთანაც აუცილებელი ხდება მასი ინტერესების გათვალისწინება, ისე რომ ჩვენი ინტერესები კი არ დაზარალდეს პერიქი მოგებულები ვიყო. სომხეთი აქედან გამომდინარე, იმიტომაც არის საჭირო, რომ ის როგორც თქვი, ირანთან არებული და თურქეთის ასე ვთქვა საფერწონე, თურქეთი ყოველთვის ცდილობდა, რომ აი სომხეთის გენოციდის მომენტიც კი უკვე უკანა პლანზე გადაიწია. ეს ყველაფერი თანამედროვე ახალ სისტემას აქვს, ეკონომიკური სისტემები განსაზღვრავს. აი უსაფრთხოებაზე როცა ვლაპარაკობდით, რასაკვირველია, უსაფრთხოების სისტემა როგორც ძველი სისტემა ნატო თავისთავად წურავს, მიდის აქეთკენ და გამოჩნდა კიდევაც, რომ ფრანგებთან გაგაჟღერდა პირველად ეს და შევხედოთ როგორ განვითარებას, ასე ვთქვა, დიპოვის და ჩვენც აქ უნდა მოვახერხოთ. ვიღაცას გონია, რომ თუ კი ამბობ, რომ იცი რა, ნატოსთან ეს ურთიერთობა კითხვის ნიშნებს ვა, აუ შენ პრორუსი ხარ. ასეთმა მიდგომებმა დაგუბა. ასეთი მიდგომები და ან თუ ვიღაცა ყველა ლაპარაკობს, რომ ვიცით რა, საჭირო არის, რომ დასავლეთთან ურთიერთობები კონდეს მაქსიმალურად ვეცადოთ და დასავლეთი წარმოაჩინეს, პროფანიზაცია მოახდინეს ძველი იდეის, წარმოაჩინეს დასავლეთი როგორც მხოლოდ და მხოლოდ გეი პარადების, რეალურად სადღაც ეს პრეტენზიაც არის, ვინ აპრავებდა, ანუ ვინ აძლევდა, ასე ვთქვათ, არჩევნების მერე იმ ხელისუფლებებს, რომლებიც არ იქცეოდნენ შესაბამისად, მაგრამ ისინი თვლიდნენ, რომ ესენი კიდევ უკეთესი არიან ხმებზე. და ამიტომაც მოხდა ის, რაც ხდებოდა ჯუს ქვეყანაში. 4 მილიარდი, რომელიც აი ომის მერე შემოვიდა საქართველოში. ვინმეს აუდიტი ამის ჩატარებულია აქვს? 3 მილიარდი, რომელიც კოვიდის მერე შემოვიდა. ვინმეს ამისი აუდიტის ის თქვა, სად გაიხარჯა, ჩატარებულია აქვს? ამ ქვეყანას ეთყობა, რომ ტრანზიტული ქვეყანაა, მისთვისაც გვეჭუბებიან, გვეუმებიან, აგერ წაგვარქვეს აფხაზეთი, ცხინვალი, ხელფეხს გვამკრევენ. ამ ტრანზიტით ამ ხალხს რამე დაეთყო? და ეს ხალხი გარბის აქედან, ქვეყნიდან გარბის და დღეს ეს ქვეყანა არის მისი რაღაც პატრიოტიზმის გრძნობებით ვლაპარაკობ და იმით, თორე სინამდვილეში ამ ქვეყანაში ფაქტურად არ ჩანს არანაირი პერსპექტივა ახალგაზრდის. არ ჩანს არავის პერსპექტივა იმისი, რომ ქვეყანა შეიძლება დაალაგდე. ერთხელ და 30 წელიწადია ვერ მოვახერხეთ. რატო? რადიკალური დამოკიდებულებები ერთმანეთში ტრის ხატის შექმნა, იმიტომ რომ ეს რევოლუციის პერიოდში, როცა ფაქტიურად ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობა საბჭოთა კავშირიდან და გურავი მოიწვის საბჭოთა კავშირი მარტო თავისით იშლებოდა. არ იყო მზაობა. დღევანდელი გადასახედიდან რო უყურებს, ოდა შემეცვალა ბევრი რამ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სისხლი დაიყარა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დამოუკიდებლობა მიიღეთ. და საჭირო იყო ეს დამოუკიდებლობა, თორე დასავლეთი მზად არის. საქართველო მართლა მოიპოვა დამოუკიდებლობა, თორე დანარჩენმა შუა აზიის ქვეყნებმა მართლაც ისე მიიღეს დამოუკიდებლობა, რომ საერთოდ ვერც გაიგეს, ასე ვთქვათ, ამ სუვერენიტეტს არც კი უბრძოლიათ, ხო? მაგრამ ჩვენ ეს მოპოვებულება იმ პერიოდში გაჩენილი, ასე ვთქვათ, ურთიერთობების ფორმები გადავიდა 30 წლის განმავლობაში მერე, რომ ვიღაცა აგენტია, ვიღაცა მოღალატეა, ვიღაცა ქვეყანას ვიქცევს, არა, სინამდვილეში ეს დამოუკიდებლობა გვყავს. ჩვენ შეიძლება კონდეს განსხვავებული აზრი, ჩვენ შეიძლება რაღაცაში ვერ ვთანხმდებოდეთ, მაგრამ ეს არნიშნავს უპატივცემულობას სხვისი აზრის, ხო? აი ეს სანამ ამას არ ვისწავლით და სხვათაშორის ტუსკი რო ჩამოვიდა საინტერესო პოლონელებს და ქართველებს ურთიერთობა, მე ვიძახი იმ წრეებში, რომელი წრეებიც ასე წვიტავდნენ ისტორიულად, მეგრამ ეს ყოველთვის თბილი იყო. ვაჟაბ შაველა ქართულად დაგვიკითხა და გვითხრა საქართველოში არ ყველა არა, ალბათ 99% საკითხული ვაჟაბ შაველას პუბლიცისტიკა, სადაც თქვა, რომ ჭეშმარიტი კოსმოპოლიტი თუ ევროპაში გინდა თქვენ და ვაჟას თქვენ მოიტანეთ. ჭეშმარიტი კოსმოპოლიტი პატრიოტია და ჭეშმარიტი პატრიოტი კოსმოპოლიტია. ანუ ეს ორი თითქოს და პოლუსი, რომელიც ერთმანეთთან არანაირ შესაბამისობაში არ არის და თავადაც როარ იყოს როგორ არ არის, ხო? ეს ორი პოლუსი არსებობს, იმიტომ რომ დედამიწა არსებობს და აქიდან გამომიტანეთ, ხო? რაღაც დასკვნა რომ და ერთობა, ხო, სინამდვილეში, ხო? აი ეს მომენტი უნდა იყოს განსხვავებული აზრი, განსხვავებული ხედვა, როგორ მოვახერხოთ, ისე დავიყვანოთ, რომ ეკვატორზე თუ არა, სადღაც პოლუსებს ჩამოვხდეთ და ერთმანეთთან ზომიერი ურთიერთობები მაინცრო კონდეს, იმიტომ რომ კარგი იყო მაგალითად დღეს იმის თმა, რომ მოდით შევიკრიბოთ ერთად პარლამენტში და სულ ყველა რაღაცა გარკვეულ ფორმატში მივიღოთ მონაწილეობა. არ ვფიქრობ, რომ პოლიტიკოსები
და სხვათა შორის ეს მომენტი ალბათ უნდა იყოს პარლამენტში, იმიტომ რომ რაღაცა ნაწილს მაინც აქვს ეს გამოცდილებები და ნაწილად ნელ-ნელა რაღაცა ყოველ შემთხვევაში პარლამენტში გამოცდილება ნაკლებად ხდება ხოლმე, მისი მიღება მანამდეც უნდა გქონდეს რაღაც გარკვეული გამოცდილებები ცხოვრებისეული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისიც ყოიძლება ხო რაღაც გარკვეულ გამოცდილებას, რომ მე ვფიქრობ, რომ იქ ისტერიკა არ უნდა მომხდარიყო, თუმცა შიშების გამო ერთმანეთის ვერ შეიკრება სინამდვილეში და ჩვენ ვერ ვნახე რომ არის ეს კომპლექსი საქართველოსში, რომ პოზიცია და ოპოზიცია ხშირად ხოლმე ერთმანეთს ერიდება. ბატონო გოჩა, ეხა ნელ-ნელა უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა და ბოლოს მინდა დაგისვათ შეკითხვა რამოდენიმე დღის წინ რუსეთში გაგზავნილ წერილთან დაკავშირებით, რომლის ერთ-ერთი ხელის მომწერი თქვენც ხართ. აი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით თქვენი კომენტარი, რომ აი ამ წერილის აი მოკლედ რო გითხრათ, თუ აი 2-3 წუთში აი რა არის ამ ყველაფრის მიზანი და რას ელოდებით საპასუხოდ რუსეთისგან? უკურე მიშა შოტიკო, ესეთი მომენტი შეიძლება ფორმა დიდი მნიშვნელობა აქვს, ფორმას და დროს და ახალ შემთხვევაში საქმე ხანდახან ვერ იძლება ხოლმე ისეთ შედეგს, როგორიცაც ხანდახან ელოდები. ო არის გათვალისწინებული, თორემ მიზანი ამ წერილის თუ კი ჩაუგვირდება ადამიანი და წაიკითხავს, ნახავს, რომ არის რა. ახლა იქ ძირითადად ემოციაზე იმოქმედებს თქვენ აღმატებულებავ და ასე მიმართავს ვათ პუტინს, რა ეს ჩაულებრივი ფორმა, მაგრამ ამ სიტუაციაში ბევრი რამე გასათვალისწინებელი. ასევე მადლობას გიხდით და ვსო გავთავდა. მადლობას რაში უთ? მადლობას გიხდით, რომ წინა წერილზე პასუხი მოგვეცითეს. ანუ რეალურად განწყობები არის გათვალისწინებული და ასეთი ფორმით იყო შედგენილი, თორე იქ ძირითადად სწორედ იმას რაც ჩვენ საუბრობთ, ეს უნდა უნდა ყოფილიყო მიზანი და ესაა ჩადებული იმ წერილში, რომ ერთი მომენტია, ოღონდ რაზე ჩვენ არ გვისაუბრეთ, თორე დანარჩენი ფაქტურა დეგარება აუცილებელია. რო კავკასიის რეგიონში და მეტუმეტე საქართველოს პრობლემების მოგვარებაში გვინდა ეს, არ გვინდა, ცუდია რუსეთი, კარგია რუსეთი, ეს ყველაფერი არის შეფასებითი, ასე ვთქვათ, ნაზი. მაგრამ მასთან ბედისწერაა ჩვენი ცხოვრება, აზი ამას ვერაფერი ვერ შეცვლის და აქედან გამომდინარე მასთან ურთიერთობა გინდა თუ არ გინდა მოგიცეს. ამიტომ საჭირო არის თუ არა კონტაქტი მასთან. ეს არ ნიშნავს, რომ ნაწილი ამბობს, რომ აი რუსთან კონტაქტი მარტო როგორ შეიძლება გადაგვაგდებენ, შეიძლება არამარგებული მარტო რა ობოლი ხარ თუ რა ამ ხელა ამდენი ხნის მანძილზე იმდენს არ მომსახურებთ, რომ ესეთი ადამიანები ხა ყოველთვის იარსებებენ, რომლებიც გავს რაღაცეებში რადიკალურები იქნებიან, ამას საქართველოში ვერ გავექცევით და ეს ამს არაფერი ეშველება. ამიტომ გაუშთა თუ სხვა რაღაცა ისიცი რა, ეს არის ლოიალური დამოკიდებულება ვიღაცა და მესმისტო, მაგრამ კიდევ ამბობ, ეს არ არის და არ არის იმ წერილში ერთი რამე. იმ წერილში არის და ტერიტორიული მთლიანობის გამო უნდა ვილაპარაკო, ხო? ეს იდეა ეს არის. პირდაპირი დიალოგის, ესე ვთქვა, წარმოების. პირდაპირი დიალოგი არა, ხარ საუბარი რუსეთთან დიალოგი. პირდაპირი დიალოგი კიდევ ამბობ. შეიძლება ეს დიალოგი იყოს სხვადასხვა ფორმატებში და დასავლეთის ფორმატები რატო უნდა ამოვაქვს? ოღონდ მე რატომღა შეთამაშტილება დამჩავო თავი დამიკომპლექსე. აგვისტოს ომის მერე მისი არ იყოს ეს ბავშვი მარტო გასაშვები არ არის, ხო? იმიტომ რა გააკეთა. დაახლოებით ეს განს გავყოთ, ჩვენ თვითონ გავგვიჩნდა ალბათ, რომ ჩვენ მარტო ჩვენი გაშვება და დაჯდომა სადღაც არ შეიძლება. იმიტომ რომ თუ მარტო მივდივართ, მე შეიძლება ასანს გავკრათ და ცეცხლი წაუკიდოთ რაღაცას. ეხლა არც იმის უტრირება არ მინდა, რომ არიყო ეს მარტო ჩვენი ბრალი. შეიძლება და თუ არა ომის თავიდან აცილება. კიდევ დღეს ამ არაფერს აი ხო გამოჩნდა რო არ შეიძლებოდა. უკრაინაში შეიძლებოდა. პირველი მსოფლიო ომის აცილება შეიძლებოდა, მეორე მსოფლიო ომისაც და ყველა ომის აცილება შეიძლება. ოღონდ ამისი მზაობა უნდა გქონდეს და უნდა იცოდეს სად რა დათმო. იმიტომ რომ ომის მერე ხო ჩვენ რო დავზარალდით, სამოქალაქო ომი გადავიტანეთ. მერე ძლივს ფეხზე დადგა ეკონომიკა და მერე გადავიტანეთ. ესე იგი საბჭოთა კავშირის დაშლის მერე რუსეთთან ომი არ გამოუცხადები არა, ერთადერთი ქვეყანა ვარ ჩვენ, რომელსაც ტრადიციულად გვაქვს თან მასთან ომი. 24-ში აჯანყება მანამდე სულ სხვა მათთან გვაქვს ეს კონფლიქტური სიტუაციები, ოღონდ ეგარი რომ ამ კონფლიქტებში ხან უმეტეს შემთხვევაში სხვათა შორის მაინც დაზარალებულები გამოდიოდით, ხო? აკიდა გამომდინარე შეიძლება თუ არა რომ ისე მოვიქცეთ და ისე გავაკეთოთ და მithumetes ამის საშუალებები არის. დღეს მithumetes არის ამის საშუალებები. მე აღარაფერი თქვი ჩინეთს, იმიტომ რომ ჯერ არ ჩანს მის ინტერესები, მაგრამ სინამდვილეში ეს ვებერთელა ინტერესების ასე თქვა კვეთა და ჩვენი
უბედურებაც ეს არის და ჩვენი ასე ვთქვათ ბედნიერებაც რო სწორედ ამ ადგილზე ვარ სადაც ცივილიზაციათა კვეთა აქ მარტო იმაზე არ არის საუბარი სახელმწიფოების ინტერესების კვეთის ცივილიზაციური კვეთა ისლამის ორივე მხარე აქვს აგერჩი კიდევ ამბობ ჩინეთი რომელსაც თავისი ინტერესები აქვს და ანაკლიაზე ჩინეთსაც ხონდა გარკვეული ინტერესი და სწორად აქვს იმიტომ რომ მის თვირთებზია საუბარი შუა აზიის ასე ქვეყნები ყაზახეთი რომელიც აუცილებლობებია და მათ ყველა ამ ქვეყნებს თავისი ინტერესი აქვს რომელიც კარგად გამოყენება კარგი გაგებით გამოყენება ხო რაღაცა იმაზე არ უნდა ფიქრობდე ადამიანი 50-50-ზე რომ არ წააგე უკვე სწორია ანუ სწორი პოზიციაა და 50-50-ზე რო წახვე ვიღაცას და რაღაცა ნაცი შეიძლება რაღაცა დაციო კიდევაც იმიტომ რომ შენი არსებობისთვის დღევანდელი სიტუაციისთვის რომ მოძლიერდები ჩაულებრივი რამეა მე ძლიერი ხარ სპანერად ლაპარაკობ, ოღონდ წესიერების ფარგლებიდან არ უნდა გახვიდე, ხო? და საქართველოსზე წარმოდგენა ექნება რუსეთს როგორც კი მოძლიერდებაო, ისო იმწუჩივე წავა და დაარტყავსო და ამიტომ რუსეთი არ გაგვაძლიერებს და არ მოგწევს ამის საშუალებას. ნუ ეხლა ასეთი დამოკიდებულებები თუ გექნა, რასაკურველია შენს გაძლიერებას არავინ არ ეცდება, მაგრამ არსებობს ნორმები, ფორმები, რაცა გეკუთვნის რაღაცა, რო გეკუთვნის ამას როგორ ღებულობ. ამის ჩამოყალიბება შესაძლებელი კიდევ ამბობ, ამას არ ჭირდება მანდატი ჭირდება. ოღონდ ადამიანის ისეთი ხელისუფალი უნდა იყოს, რომ ეს მანდატი ქონდეს, ან ხელისუფალთა ჯგუფი უნდა იყოს. ჩვენ კოალიციაზე ვსაუბრობთ და რომელ კოალიციისთვის არის ქვეყანა მზად, როდესაც ერთმანეთთან გვაქვს ასეთი დაპირისპირება. როცა ერთმანეთობა ყოველას იჭერს, ესე რომ. ანუ წინამთავრობას იჭერს ყოველთვის ახალი მთავრობა. აი ასეთი დამოკიდებულები ძალიან ძნელი იქნება, მაგრამ თუ მოვახერხე და პირველ რიგში კიდევ ვიძახი ახლა ქართულმა საზოგადოებამაც ყოველგვარ იმის გამო რეცი რა მე არც პოლიტიკა მაინტერესებს და ამიტომ მარტო ემოციით აი მომეწონა თქვა სიტყვაზე შოთიკოს ლაპარაკი და ამიტომ მომწონს და ვсё აღარ ასრულებ აღარ ვაანალიზებ არ შეიძლება და ამ პროპაგანდა შეხება როგორც ერთ მხარეს ისე მეორე მხარეს ადამიანთან განსაკუთრებით ის ნაწილი რომელსაც აი უფრო ნაკლები ინფორმაცია აქვს და ნაკლებად აქვს ნაფიქრი ამ საკითხებზე ან ნაკლები აქვს გაღებული მე ამას იმიტომ ვამბობ რომზე როცა ლაპარაკობენ არ რაც კი სადაც კი უმი იყო დიდი მეომარი მე არ ვიყავი მაგრამ ყოველთვის მომიცია თითქმის ყველა კონფლიქტში ყოფნა ხო იმიტომ რომ როგორც პარლამენტის წევრი ხშირ შემთხვევაში ასე ხდებოდი ხოლმე მაგრამ აფხაზეთის კონფლიქტში იყო ეს დიგიბე მის თბილისის ომის დროს ყოველთვის ასე ვთქვათ იმ ადგილას ვიყავ შობლები ჩემი აფხაზეთს შეეწირნენ და შვილი რომ მიდიოდა თურქეთიდან თან ეგეც საოცარი იყო ხოლო თურქეთში მოუძი აგვისტოს ომი რო დაიწყო და ბათუმამდე ჩამოაღწია თურქეთიდან და ბათუმში 80-ლარიან ბილეთში 300 ლარი გადაიხადა რომ თბილისში ჩამოსულიყო და გაქცეულიყო იმიტომ ჩემი რეზერვისტი მეგობრები ამას მე ეს როცა გავლელი მაგ და ომზე მელაპარაკებენ ადამიანები რომელთაც ეს შემთხვევაში საეჭვო ვითარებებში ყოფილან საომარ მდგომარეობაში ხო არის ძალიან ასე ვთქვათ ეს ძალიან როგორ გითხრათ რა ეს არ არის არც პატრიოტიზმი ადამიანების შეცდენა ხშირ შემთხვევაში ხო გუში ჯიჯის წემა გახსოვთ აგვისტოს ომის მერე აგვისტოს ომამდე განწყობები და აგვისტოს აი ომის წაგებული სიტუაციაში ნუ საშინელება იყო ხო მე თვითონ მიწევდა ახალგაზრდა ბიჭებს და დაწყნარებას და ალაგებას ფორმებს რომ იყიდნენ ადამიანები რომ ისეთ დებაში იყვნენ ხო შოქში იმიტომ რომ არის ხო რაღაცეები პირველი წარმატებას უცბად მერე მოყვა ძიმე დარტყმარის თქო ზად არიგული ასე რომ კარგი ბატონო ჩაი რომ შევაჯამოთ და დავასრულოთ ორი წუთით რომ დროის ქრონომეტრაშიც ჩავეტიოთ ესე რომ თქვა პირველ რიგში აი მე პირადად მგონია რომ აი ამ ომში აი თქვენ თქვის არ იყოს საქართველოსაც შეუძლია რაღაცა პოზიტიური როლი შეასრულოს ესე რომ თქვა აი ამ ომის დასრულებაში და სიტუაციის უკეთებისკენ შემოვნებაში იმიტომ რომ ეს საზიანოა ყველა ანუ რეალურად ამ ომს გამარჯვებული არ ეყოლება არც უკრაინის მხრიდან არც რუსეთის მხრიდან და მათ შორის საქართველოს ზარალდება საკმაოდ დიდი თვალსაზრისით იმიტომ რომ რუსეთისთვის დაწესებული ეკონომიკური სანქციები საქართველოსაც აისახება იმ დროს საკმაოდ დიდი თანხა შემოდის რუსეთიდან უკრაინაში შექმნილი პრობლემები საქართველოსაც აისახება იმ დროს ძალიან დიდი მოსახლეობის რაოდენობა საქართველოს უკრაინაში კონცენტრირებული შესაბამისად იმედი ვიქონიოთ რომ ყველაფერი დროულად მოგვარდება და გადაინაცვლებს სხვა ფორმატში.
არა მარტო ეს არამედ აი საფრთხეები კიდე დიდია, იმიტომ რომ ესე მარტივად ნამდვილად არ ჩანს. ვერ თვაქნას უსუმი რაც შეიძლება მალე დამთავრდეს, შეჭდეს, რაღაც დაზავების პირობები გამოჩდეს, რადგანაც მზაობა არის დიპლომატიური ურთიერთობებისა, მე ვფიქრობ რომ მე ორივე მხარე ალბათ ეცდება ამას და მე ამისნერე მართლაც შეიძლება უკვე ფიქრი იმაზე რომ ჩვენ რა შეიძლება საქართველოს ასეთ სიტუაციაში ერთის მხრივ უსაფრთხოება თავისი მეორეს მხრივ განვითარებისთვის რა გზები უნდა მოძებნოს ალბათ უკვე ამაზე იქნება სალაპარაკო და აქაც ხელისუფლებამ თუ არ გადადგას სწორი ნაბიჯები ვფიქრობ რომ ჩვენ მუდმივად ვიქნებით აი ესეთ კრიტიკულ სიტუაციაში როდესაც აი დოლარის ერთი დარტყმამ შეიძლება მთლიანად ამოვაყიროს ყველაფერი ანუ გვერდზე სახელმწიფოს ომმა რომელსაც ჯერ აგერ ერთი დღეა ეს ომი ხო ფაქტიურად რა ჩვენ სამდღიანი ომი ქონდა ო მასშტაბით და ეს პატარა იყო ჩვენ არ ვიცით რამდენხანს გასტანს იქ ერთხელაც რაც შეიძლება მალე შეწყდეს და მე და საფიქრალი ნამდვილად არის ბევრი რამე და კიდევ ამბობ აქაც ერთმანეთის იარაღების გარეშე დასაჯდომია გასათვალისწინებელია სულ ყოველას აზრი პროდასავლური პროგუსული კიდევ ეს ყველაფერი აზერბაიჯანელზე ვითხრას ვიღაცა პროდასავლურია თუ პროგუსული რა უნდა ვითხრა აკეთებს იმ საქმეს რუსეთთან საჭიროა ჩადის რუსეთთან ო ქართველები ვიყოთ მარტივად რომ საჭიროა თურქეთთან ჩადის თურქეთთან აკეთებს ევროპასთან ურთიერთობები ანუ იყავით რა ასე უნდა მოვახერხოთ ხელისუფლებაში კიდე უნდა ყავდეს როგორც ერთი ისე მეორე დამბალას ნიშას არ ყავდა ფაქტი ოპოზიცია მაშინ არ იყოს გაიხსენეთ ის პერიოდი ოპოზიცია არ შევიდა პარლამენტში და აქედან გამომდინარე შემაკავებელიც კი არაფერი არ იყო და მოხდა ის რაც მოხდა და იმ აფხაზეთთანაც ურთიერთობაზე როცა ლაპარაკობდა ჩიყვალთან ხო იქაც ბევრი რამე გადასახედია და ბევრი რაღაცას უნდა აფხაზეთმა თავის დროზე ისაც თავის დროზე იყო შემოთავაზება ბოდენის გეგმა ერქვა სხვა გადაცემის კი აფხაზეთის ხელშეკრულების საკითხი აუცილებლად ვისაუბრებთ კი აი მინსკის ხელშეკრულებაში რასაც დღეს ასეთ სიტუაციაში მაინც ხო დაფიქრდებიან ჯობდა თუ არა მინსკის ხელშეკრულების შესრულება იმიტომ რომ ახლანდელ სიტუაციაში კიდე უფრო რთულ მდგომარეობაშია უკრაინა ვიდრე იყო ამ მომამდე დღევანდელ დილამდე. ასე რომ ჩვენ ეს პერიოდი უარესობით უკვე გავლელი გვაქვს. ჩვენ ბევრი შანსი გვაქვს ეგეთი გაშვებული ხედვით. კი ბატონო, კარგით, მაშინ დღეს დავასრულოთ გადაცემა. თავისუფალი ეთერი სტუმარი იყო ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის თავმჯდომარე ბატონი გოჩაჯოჯუა, რომელიც როგორც პარლამენტის წევრის მანდატის მიუხედავად მათ შორის აფხაზეთის ომში იბრძოდა ბევრისგან განსხვავებით და აქვს ბევრი დამსახურება ამ ქვეყნის წინაშე და იმეც ვიტოვებ რომ ყველაფერი შეიძლება უკეთესობისკენ. დიდი მადლობა. კარგად ვძანდებოდეთ.